მოსული ცნობი ოჯახი, გული რაღაც სხვაებს ოჯახი არ შეიძლება გაიგზავნა მთავრობაზე, რომელიც მთლიანად რამდენია ხოლმე წლის? 24 იყო შარშან და 5 მილიონი, 12 60 სახლი არის ის თანხა. მუნიციპალიტეტი სადაც ეს არის 500-მდე ოჯახი. ეს გამზარდა, დამუშავდა და სააგენტომ დღეს მიიღო გადაწყვეტილება და კიდევ 235 ეკომიგრანტს დაუკმაყოფილა თხოვნა და ისინი დღევანდელი თარიღიდან მოყოლებული 6 თვის მანძილზე შეარჩევენ საქართველოს ნებისმიერ კუთხეში სახლს და სააგენტო, რა თქმა უნდა, დღევანდელი გადაწყვეტილებიდან გამომდინარე მათ ამ სახლს შეუცენს. მთლიანობაში მინდა გითხრათ, რომ 500-ზე მეტი ეკომიგრანტი დაკმაყოფილდა 2025 წელს სახლებით. კომისიამ დაასრულა მუშაობა და 235 ეკომიგრანტ ოჯახთან დაკავშირებით მიღებულია დადებითი გადაწყვეტილება. ამ ოჯახებს ჩვენ საცხოვრებელ სახლს უახლოეს მომავალში შევუსხიდით. ამ პროგრამის ფარგლებში გასულ წელს 500-ზე მეტ ოჯახს შევუსხიდეთ საცხოვრებელი სახლი. რამდენიმე ასეული ოჯახის დაკმაყოფილება მოხდება ამ პროგრამის ფარგლებში მიმდინარე წელს და ისინი უსაფრთხო გარემოში განსახლდებიან.